ქალაქში დეკორატიული განათებების შეცვლა მიმდინარეობს სამუშაოებს უზრუნველყოფა აწარმოებს სამსახურის თანამშრომლების თქმით დეკორატიული სანათების მოწყობა ქალაქის ცენტრალურ გზებზეც იგეგმება როგორც ირკვევა სამსახური აქამდე სამუშაოების წარმოება შესაბამისი ტექნიკის არარსებობის გამო ვერ ახერხებდა ახალი მანქანის შეძენის შემდეგ კი პროცესი აქტიურად მიმდინარეობს სად მე რამე გადამწვარია ვცulit ამ ფერადლენტებს. რუსთავის წარწერის ამას ვერ გეტყვით, ეს უკვე დიდი ხნის გაკეთებულია და მან საერთოდ ჩვეულებრივი ლუმინესცენტური ნათურებია. ჩემის აზრით საერთოდ გამოცულა უნდა, რომ ესეთი ლენტები, თეთრი ლენტები გაუკეთდეს შიგნით, რომ აღარასოდეს ჩაქრეს.